Tantarobastan, ერთად ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი დგება. Ახალგაზრდებს პროფესიის არჩევა უწევთ და ეს არჩევანი ხშირ შემთხვევაში მათ მომავალ ცხოვრებას განსაზღვრავს. ძირითადად ეკონომიკური მიმართულების სპეციალობები, ბიზნესის ადმინისტრაცია, ეკონომიკა, აი რაღაც დახვით, აი ეს მიმართულებები ალბათ ყველაზე პოპულარული. სხვა სხვა მაღლეში სხვა სხვა სახელწოდება აქვს ამ ფაკულტეტებს თუ საგანმანათლებლო პროგრამებს, მაგრამ ძირითადად აი ამ სფეროში ეკონომიკა, ბიზნესი, ბიზნესის ადმინისტრაცია. შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ პოპულარული სტაბილურად იურიდიული სამედიცინო ისევნელ პოპულარული ხდება. ერთ პერიოდი ჩავარდა იყო იქსნობოდა ფსიქოლოგია, სოციალური მეცნიერებებიც საკმაოდ პოპულარული არის, ბევრი აპარებს ამ მიმართულებით. და თუ შეიძლება ესე სამნაწილად რო გავყოთ, აი ხანდახან პოპულარული ხდება საინჟინრო სპეციალობები, საბუნებისმეტყველო სპეციალობები, რომლებზეც მოთხოვნილება ძალიან დაბალი იყო ხა მართალი რო თქვა უკანასკნელ წლებში. რაზეც მოთხოვნილება იქნება მომავალში, ალბათ ჩემი აზრით რაღაც მენეჯერების ნაკლებობა გონია და ეს მენეჯერი როგორც უნარები პლუს რომელიმე საგნის ცოდნა. არამხოლოდ მენეჯერი განყენებულად, არამედ მენეჯერი, რომელიც კარგად იცის რაღაც სფერო, თქვა, ან ეკონომიკა, ან რაღაც სხვა. მგონია, რომ ეს ძალიან მოთხოვნადი იქნება მომავალ წლებში და აუცილებლად ელექტრონულ ყველაფერი რაც შეხება კომპიუტერულ საინფორმაციო ტექნოლოგიებს. აი ეს მხარე ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და წილი საზოგადოებრივი ცხოვრების, რომელიც დამოკიდებული გახდება ელექტრონულ რაღაც მატარებლებზე, ნამდვილად გაიზრდება. თანამედროვე ახალგაზრდები ხშირად ირჩევენ პრესტიჟულ პროფესიას, რაც გარანტირებულ შემოსავალთან ასოცირდება. მაგრამ გარანტირებული და პრესტიჟული პროფესიაც რა თქმა უნდა პირობითია. ვაპირებ, რომ ჩავარ თეატრალურ ინსტიტუტში სამსახიობოზე. ალბათ იმიტომ აურჩიე, რომ ბავშვობიდან მიყვარდა კინოების ყურება, ერთგვარი ჰობისავით იყო ჩემთვის თეატრში წასვლა, კინოების ყურება და ძალიან შემიყვარდა თვითონ ეს პროფესია. თეატრის მსახიობს არა აქვს იმ ხელა შემოსავალი დღესდღეობით საქართველოში, რომ მან თავისთავად და თავისი ოჯახის არჩინოს. ამიტომ ეძებენ ხოლმე ალტერნატიულ გზას, რაღაცა ბიზნეს, რაღაცას, რომ გქონდეთ საკმარისი თანხა. ალბათ მეც თუ არ მქონდა იმ ხელა ანაზღაურება, რომ ვარჩენ ჩემი თავი და ასევე ჩემი ოჯახი სამომავლოდ, ალბათ რაღაც ალტერნატიულ გზას მივმართავ და ავირჩევ, ალბათ რა ბიზნესის მხრივ რამეს გავაკეთე. მინდა ჩავაბარო საზღვაო აკადემიაში ბათუმში. ანუ საინტერესოა ჩემთვის ეს, მინდა რომ გემის კაპიტანი ვიყო. იმიტომ რომ ძალიან კარგი შემოსავალი აქვს, თვეში 40000 ევრო, 60000 ევრო. ვაპირებდი თეატრალურ ჩაბარებას შემეგობრებთან ერთად, რომ ბავშვობიდან მოგწონდა კინოები, ვთამაშობდით ერთად სპექტაკლებში და რა ვიცი, ძალიან მინდოდა ეგეც, მაგრამ პერსპექტივის მიზნით, რაც უფრო შემოსავლიანი იყო, გადავწყვიტე რომ არქიტექტურულზე ჩაამბარებინა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ უფრო პერსპექტიული და უფრო შემოსავლიანი სამსახური და საქმე არის რა. ალბათ ხშირად გიფიქრია, თუ რომელი პროფესიაა დღეს ყველაზე მოთხოვნადი. სტუდენტები ირჩევენ სხვადასხვა ფაკულტეტებს, მაგრამ არის კი ეს მომავალში დასაქმების გარანტია. ჩვენ სხვადასხვა კვლევაზე დაყნობით 5 ყველაზე პოპულარულ ვაკანციას გაგაცნობთ. ეს მონაცემები განსაკუთრებით საინტერესო იქნება ახალ კურს დამთავრებულთათვის და ასევე მათთვის, ვინც საქმიანობის სფეროს შეცვლას ან ახალი პროფესიისათვის ებას აპირებს. დამქირავებლების მოთხოვნა შემდეგ პროფესიებზე ვრცელდება. მაღალი და საშუალო რანგის მენეჯერები, ფინანსების სპეციალისტები, საინფორმაციო ტექნოლოგიების, პროგრამული უზრუნველყოფის სპეციალისტები, სესხის, კრედიტის სპეციალისტები, პროგრამის მართვის სპეციალისტები,
ფურამეს კარგად ისწავლის ნებისმიერ პროფესიას, ნებისმიერ სპეციალობაზე აუცილებლად გამოადგება, თავის თავსაც გამოადგება და ქვეყანასაც გამოადგება და ზოგადად თვით საკუთარ თავის რეალიზაციას მოახდენს ადამიანი ნებისმიერ სპეციალობაზე სულ ერთია, რაც თუ მართლაც კარგად ისწავლის. და ბოლოს, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი წარსულში სულ სხვა საქმიანობით იყო დაკავებული. მაგალითად, ტომი ლი ჯონსი მსახიობობამდე ფეხბურთით იყო დაინტერესებული. ტომი კოლეჯის ფეხბურთის გუნდში თამაშობდა და როგორც ჩანს, დიდი წარმატებით. ბედლი კუპერი გაზეთ ფილადელფია დეილი ნიუსის რეპორტიორად მუშაობდა. ცნობილი ბრაზილიელი ფეხბურთელი სოკრატესი კი ექიმი იყო. ჰიუ ჯეკმანი ავტოგასამართსად გურში მუშაობდა. აქედან გამომდინარე მნიშვნელობა არ აქვს, როგორ იწყება შენი პროფესიული საქმიანობა. მთავარია ის, თუ რას აკეთებ დღეს. რამდენად გიყვარს შენი საქმე, რომელსაც ემსახურები. ელექტროინჟინერი, ბიზნესმენი, დიპლომატი, ადვოკატი.